საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის მუშაობის 2023 წლის ანგარიში წარადგინა. ღარიბაშვილმა მოხსენება არა პარლამენტში, არამედ სასტუმრო შერატონში წაიკითხა, რის გამოც ოპოზიციონერმა დეპუტატებმა მისთვის შეკითხვების დასმა ვერ შეძლეს. პრემიერმა ანგარიში საქართველოსთვის სტატუსის მინიჭებაზე საუბრით და ბიძინა ივანიშვილის ქებით დაიწყო. ღარიბაშვილმა თქვა, რომ საქართველოს რეალურ ევროპეიზაციას საფუძველი 2012 წელს ჩაეყარა. 2012 წელს ჩაეყარა საფუძველი ჩვენ ქვეყნის realur europeizațias, democratizațias, ase vitkhodi. Chveni kveqnis suverenitetis gamtkitsebis gzas daadga chveni khelisqvleba. Mas shemdeg rats Bidzina Ivanishvilma da kartulma otsnebam gadaibara chveni kveqnis martvis sadaveebi. Da me adrets mitkvam zalyan beorjer rom tu vinme romelime khelisqvalma miaktsia raime konkretul shedegs. Ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის გზაზე ეს არის სწორედ ქართული ოცნება. დაწყებული ჯერ კიდევ ასირებში დახმების გაფორმებით, თავისუფალი ვაჭრობა, ვიზო რეჟიმი, შემდეგ კონსტიტუციაშიც კი აისახა ჩვენი გაცხადებული საგარეო პოლიტიკის მთავარი პრიორიტეტი და დაგვირგვინდა ჯერ შარშან ევროპული პერსპექტივის აღიარებით და უკვე წელს ერთგვარ დამაგვირგინებელი, ასე ვთქვათ, შედეგი იყო სწორედ კანდიდატის სტატუსის მოპოვება. Mă mi-a dat visa că voi fi întrebat când europel ღარიბაშვილმა წლიური ანგარიშის წარდგენა პროპაგანდისტული გზავნილების გახმოვანებისთვის გამოიყენა. პრემიერ-მინისტრმა ისევ გაიმეორა, რომ ქვეყნის შიგნით ეგრეთ წოდებულ რადიკალურ ძალებს საქართველოს ომში ჩაბმა სურდათ, თუმცა ხელისუფლებამ ეს საფრთხე თავიდან აიცილა. ამ კონტექსტში ღარიბაშვილმა 2008 წლის აგვისტოს ომი ახსენა და ისევ ოცნების არაფორმალური ლიდერი შეაქო. მისი თქმით, 2008 წელს ხელისუფლებაში ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება, რომ ყოფილიყო, ომი არ მოხდებოდა. 2008 წელს რომ ყოფილიყო ბიძინა ივანიშვილი და ქართულ ოცნებამ ხელისუფლებაში ეს ომი არ მოხდებოდა. რატომ ამბობ ამას, მეგობრებო? ჩვენ კარგად ვიცით და ჩვენ ბოლო პერიოდის განმავლობაში ჩვენ საზოგადოებას ღიად ვესაუბრებოდით იმ რისკების შესახებ, რომელიც წინაშეც გვიწევდა ჩვენ გამკლავება. საფრთხე იყო საკმაოდ რეალური, ეს არ იყო მოგონილი, იყო საფრთხე ქვეყნის დესტაბილიზაციის, ქვეყნის შიგნით მოქმედი რადიკალური ჯგუფები და ძალები, მტრული ძალები, მე არ მომერდები ამის თქმას, პირდაპირ იყვნენ დაინტერესებული იმით, რომ ქვეყანა ჩაბმულიყო აი ამ საომარ ვითარებაში. და მე ფაქტებს აღარ გადასცემთ, ყველამ კარგად ვიცით ყველაფერი. ამიტომ ჩვენმა ხელისუფლებამ, თურქასო მეგობრებო, საზოგადოება, მე მინდა გითხრათ კიდევ ერთხელ, რომ მეტყვა სიამაღით. Ჩვენ ვინაიდან და მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე მივიღეთ გადაწყვეტილებები, ჩვენ ყველაზე დიდი განსასწრელი, რაც შეიძლება ერს და ჩვენს ხალხს და ჩვენს ქვეყანას დაატეს თავს არის ომი. Ეს ყველაზე დიდი განსასწრელი თავიდან ავარიდეთ. Ვრცელი შესავლის შემდეგ, რომელიც ძირითადად ივანიშვილის ქებას ემსახურებოდა, პრემიერმა ეგრეთ წოდებულ ეკონომიკურ მიღწევებზე ისაუბრა. ღარიბაშვილი ამტკიცებს, რომ ბოლო 11 წელიწადში ქვეყნის ეკონომიკა სამჯერ გაიზარდა. პრემიერმა თქვა, რომ საქართველო ეკონომიკური ზრდის ტემპით პირველ ადგილზე ევროკავშირის წევრ და კანდიდატ ქვეყნებს შორის, ინფლაციის დაბალი მაჩვენებლით მესამე ადგილზე, მთავრობის ვალის სიმცირის მიხედვით კი საქართველო მეათე ადგილს იკავებს. 2012 წელს საშუალო ხელფასი დასაქმებულთა საშუალო ხელფასი იყო დაახლოებით 750 ლარი. 1850 ლარამდე არის გაზრდილი, ანუ 2.5-ჯერ გაიზარდა დასაქმებულთა საშუალო ხელფასი ბოლო 11 წელიწადში. ასევე ანალოგიურ პერიოდში ბიზნეს სექტორში საშუალო ხელფასი 2012 წელთან შედარებით ასევე 2.5-ჯერ არის გაზრდილი, 780 ლარიდან 2000 ლარამდე. მთავრობის ვალის მაჩვენებელი 38.2%-ამდე ჩამოვიდა. მე შეგახსენებთ, რომ სამი წლის წინ უკვე 60%-ს გადააჭარბა მთავრობის ვალმა და ჩვენ ეს ბოლო სამ წელიწადში მაქსიმალურად მოკლე პერიოდში შევძელით მთავრობის ვალის მკვეთრი შემცირება. ბიუჯეტის დეფიციტს ჩვენ, რა თქმა უნდა, ვინარჩუნებთ, დაბალ დეფიციტს ვინარჩუნებთ,
Irakli Gharibashvili მისაუბრეს საერთაშორისო სანქციების დაცვის შესახებაც. Მისი თქმით, საქართველოს ხელისუფლებამ სანქციების თავიდან არიდების 1000-მდე შემთხვევა გამოავლინა და ეს იყო პროდუქცია, რომელიც ევროპიდან რუსეთში იგზავნებოდა. Gharibashvilis მტკიცებით, სანქციების აღსრულების კუთხით ბევრი ცრუ ინფორმაცია ვრცელდებოდა, მაგრამ ახლა ეს ბრალდებები გაქარწყლებულია. Ნებისმიერი ჩვენი გადაწყვეტილება ეფუძნებოდა კიდე გავმეორებ ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს და ჩვენი ხალხის ინტერესებს, იმას რომ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა არ დაზიანებულიყო და მეორეს მხრივ რა თქმა უნდა ჩვენ მაქსიმალური სიფრთხილით მოქმედებდით რომ რაიმე კითხვა არ გაშენოდა ჩვენს რომელიმე პარტნიორ ქვეყანას და ეს ასეც მოხდა ჩვენ როგორც მოგახსენეთ ყველა ასეთი საფრთხის დროული იდენტიფიცირება მოახდინეთ 1000-მდე შემთხვევა იქნა იდენტიფიცირებული ათასამდე შემთხვევა სანქციების თავიდან არიდების. Ოღონდ იმ ეს შეეხებოდა იმ პროდუქციას, რომელიც იგზავნებოდა ევროპიდან რუსეთის მიმართულებით. Და ჩვენ იმავე წამს დაუყოვნებლივ შევატყობინეთ ჩვენს ევროპელ კოლეგებს აი ამ მცდელობების შესახებ. Ასეთი 1000 შემთხვევა გამოვლინდა ჩვენს მიერ. Ჩვენს მიერ Europul s-a hrănit pe Epsi. Sinasar, mi-a pus informații și se va misa da, pina sa sam ministru, da mi-a dat maldo bagada uhadu, pa tu lași hud și uzda mis. Și se va misa uzda bebis. Premierul Liu Rangaris a criticat opoziția, Heli Suplebis oponentebis Nazili, Gharibashvilis ritorica rusul suzodeps, Nazilski ucindeba kitwa, tu sa kartulos economica cu avis rogorțamas, premierii amtkiceps, mașin rat omara isaheba ista debitat mokala kebis ovald Europaze. Unda gwesmodes rom, eset rusul ritorica, eset ritorica arom, titkos, esarakwe Putin ikiera, terorist de Putin skiarom, da umiro, titkos, ჩვენ გიждდებით ახლა ომზე და ჩვენ გვიხარია და ასე შემდეგ ეხო სიგიჟეა სრული არანორმალური დამოკიდებულება ხალხის მიმართ ქვეყნის სახელმწიფოს მიმართ და შესაბამისად ისინი აგრძელებენ რუსული რიტორიკით საუბარს რაც შეეხება ევროკავშირისკენ სწრაფას ყოველას უნდა გვესმოდეს რომ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ნაციონალური მოძრაობა პრეზიდენტ სააკაშვილი იყო პირველი ვინც ევროკავშირის დროშა მათ შორის პარლამენტის წინ აღმართა და ყველაზე დიდი ნაბიჯებით სწორედ აი იმ დროიდან დაიწყეთ ჩვენ ევროკავშირისკენ სწრაფვა და რაც შეეხება დასრულება ამ საქმის ბოლომდე მიყვანას. Ამასაც ჭირდება ქართული ხალხის გამარჯობა რუსულ პარტიას და ეს სტატუსიც ქართულმა ხალხმა მიიღო და შეგახსენებს და უთხარით და შეახსენეთ საზოგადოებას. Კანდიდატის სტატუსზე განაცხადის შეტანა რუსულ პარტიას არ უნდოდა. Ამას დაჭირდა 100,000-ობით ჩვენი თანამოქალაქის პროტესტი. რატომ არის რომ ეკონომიკა იზრდება? წინა ჯერზეც ორნიშნასთან ახლო მაჩვენებლით, მაგრამ არაფერი იცვლება საზოგადოების და ადამიანების პრობლემების ნაწილში. Ამის უკან დგას მთელი სისტემური კორუფციული სისტემა, ესე ვთქვათ, სისტემური კორუფციული ფაქტები და მოცემულობა, რომელიც ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ რამოდენიმე ოჯახის ინტერესებს ამ ქვეყანაში და არა საზოგადოების ინტერესებს. Ამიტომ მე მთავარ აქცენტს სწორედ ამას გავამახვილებდი, რომ ამეხსნა რატომ ხდება ეკონომიკის ზრდა ვერ ახდენს პოზიტიურ გავლენას მოქალაქეების გაჭირვებას და მათ ყოველდღიურ მოძრაობაში. ოპოზიციისგან განსხვავებით, Gharibashvilis მოხსენებით კმაყოფილნი არიან მთავრობის წევრები, Gharibashvilis მინისტრთა კაბინეტის წევრები და ოცნების ლიდერები ამბობენ, რომ პრემიერის მოხსენება შთამბეჭდავი იყო. მათი თქმით, დღეს საზოგადოებამ ნახა თუ რა ცვლილებები მოუტანა ქართულმა ოცნებამ საქართველოს მოქალაქეებს. დღევანდელი ანგარიში ნათლად ასახავს, რომ ეს ხელისუფლება ემსახურება ხალხს. Თითოეული ნაბიჯი, რომელსაც გავს ჩვენი ხელისუფლება, თითოეული სამინისტრო, პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით არის ქართული ხალხისთვის, საქართველოს კეთილდღეობისთვის და თითოეულ მოქალაქეზე, მოქალაქის ინტერესებზე არის ორიენტირებული საქართველოს მთავრობის მუშაობა, საქართველოს პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობის ქვეშ, ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში ჰქონდა ძალიან შთამბეჭდავი, შედეგზე ორიენტირებული შედეგები, ერთი მხრივ ამ ქვეყნის ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით, მეორე ჩვენი ქვეყნის ინსტიტუციური განვითარების თვალსაზრისით. შედეგები ცავსე ანგარიში ვიხილეთ, შედეგები, რომლებიც 2023 წელს ჩვენს ქვეყანას ჰქონდა და ის მნიშვნელოვანი წინაპირობები, რაც მომდევნო წლების კიდე უფრო დიდ წარმატებას უქმნის ძალიან მყარ საფუძველს
regionul განვითარების და ინფრასტრუქტურის მიმართულებით 2023 წელი ნამდვილად ძალიან ასევე შედეგიანი და მთელი რიგი პროექტებისთვის გარდამტეხი იყო. Საგზაო მიმართულებით მოგეხსენებათ, რომ 37 კილომეტრი მაგისტრალური გზა გაიხსნა, საიდანაც 27 კილომეტრი Trikotis Saugunis proiectis Monakvetevs წარმოადგენდა. Ხარიბაშვილის წლიურ მოხსენებას ესწრებოდნენ პარლამენტის თავმჯდომარე, პარლამენტის წევრები უმრავლესობიდან, მმართველი პარტიის ლიდერები, ელჩები და საპატრიარქოს წარმომადგენლები. ღონისძიებაზე არ მიუწვევიათ პრეზიდენტი და ოპოზიციონერი პოლიტიკოსები. Ratom daestro Levan Davitashvili Vladimir Putintan ertad Chinetshi forum samsakitghze sakanomdeblo organoshi ekonomikis ministri politikurma jgupma Eurooptimistebma daipara. Saubaria 18 oktobers Chinetshi gamartul forumze sadats okupanti kveqnis prezidenttan Putintan ertad vitsepremieri Levan Davitashvilits imqopeboda da mastan ertad ivakhshma kidets. Davitashvili ambobs rom forumze Chinetis prezidentis mitsvebit imqopeboda da Chinetis prezidentis motsvebis ignorireba kartuli mkharis mkhridan absoluturad upasukhismgeblo ikneboda. Garda amisa, Davitashvili opozitsias garkveuli sakitxebit spekulirebashi adanashaulebs da ambobs, rom bevri informatsia sazogadoebas arasorad miezoda, rata mmartveli gundis diskreditatsia momxdariqo. Misi tkmit, sakartvelos khelisuflebas bolo 10 tslis ganmavlobashi rusetistvis araperi dautmia. Bevri informatsia iqo uzusto da ratkma unda iqo mat choris arasora tsarmodgenili sazogadoebistvis, ise imistvis rom moxtes Sahel este gundis discreditația, tunca, ratmonda, ce am făcut, rom, mi-am făcut, lebis, celobisa, rom, sakartvelos, heli supleba, stabraldes, rusetan, tanam shomloba, an compromisi, pacti, sus, faramize, metodos, pacte, bisaris, rom, sakartvelos, heli supleba, kartulots nebas, heli supleba și opnism, tel perioci, rusetis federații, stuis, araperi, arda utmia. Da, ეს არის პერიოდი, როდესაც საქართველოს ერთადერთი პერიოდი, თა საქართველოს დამატებით ტერიტორიები არ დაუკარგავს, სამწუხაროდ ჩვენ წინა პერიოდში უპასუხისმგებლო პოლიტიკის გამო ძალიან მძიმე ვითარებაში აღმოჩნდი და ძალიან რთული მძიმე მემკვიდრეობა მივიღეთ. Თუ ვინმე უნდა იმის წარმოჩენა, რომ საქართველოს ხელისუფლება რაიმენაირი ფორმით დღეს საქართველოს ინტერესებს აზიანებს და რაიმენაირ ფარულ dialogșia, rogorții, deci gavcelebuli, s-a zugadat și a rastuat informația, s-a zugadat de pildă pe șemile, a zugadat de rogorți mogaxene, s-a cartulat s-a heli suplepas, bolo, atitlis canalobă și ce în ruset este s-a rapeli de agutmia. Tu, ragat, tu, gvindarom, tavisi s-a hele bida orba, dam capiot vi s-a oprat ocupația, se mege obnevitrom, diah ruseti ocupantia, diah ruseti imperia, diah ruseti damneșauia, de ruseti. Rusetis mimar, ჩვენ არანაირ კომპრომისზე წამსვლელები არ ვართ. Საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე, საქართველოს ინტერესების საზიანოდ. Პირიქით, ჩვენ გვაქვს დიალოგი იმისთვის, რომ საქართველოს ინტერესებს ემსახუროთ მაქსიმალურად და ამას ცალსახად ვამბობთ. Ამავე დროს მინდა მოგახსენოთ, რომ ამ ინიციატივაში, როგორც ბევრი ქვეყანა მონაწილეობს, ისე ბევრი ქვეყანა იყო ფორუმზე წარმოდგენილი, გეტყვით, რომ 150 ქვეყანა იყო წარმოდგენილი და ეს იყო სხვადასხვა დონეზე წარმოდგენილი. Ზოგ შემთხვევაში ეს იყო სახელმწიფოს მეთაურები, ზოგ შემთხვევაში ეს იყვნენ მინისტრები ან ამა თუ იმ ქვეყნის ელჩები. Და როდესაც საუბრობთ ევროკავშირზე, ბატონ ორბანს მე ვფიქრობ მადლობა უნდა გადაუხადოთ მტკიცე მხარდაჭერისთვის საქართველოს მიმართ და საზოგადოებამ დაინახა თუ რა ცალსახა და მკაფიო იყო უნგრეთის მხარდაჭერა ჩვენი ევროინტეგრაციის გზაზე განსაკუთრებით საბოლოო გადაწყვეტილების მიღებისასაც, როდესაც საქართველოს კანდიდატის სტატუსი მიენიჭა და ყველაზე მეტი მხარდამჭერი, ყველაზე მეტად მხარდამჭერი, მოდი ასე ვთქვათ, საქართველოს ყავდა უნგრეთის სახით. Მე ვფიქრობ, რომ ბატონი ვიქტორ ორბანის ესეთი მოხსენება ამ კონტექსტში, ესეთი განსაკუთრებით ქილიკით ვფიქრობ, რომ მიუღებელი და უპასუხისმგებლო ჩვენი მეგობრების მიმართ დამოკიდებულების კონტექსტში ეს არ არის ღირსეული, ეს არ შეგვეფერება ჩვენ ქართველებს. Opozițiunerii deputatebi șefasebit Rusetis Ucraina și strul maștabiani intervenții șemdec Serta Șorisot Tribunal ma Putinis Sisklis Amartlis Damna Șavet Snoșe Sabamisat opozițiunerii politicosebi Picroben Rom Davita Șuliam Gadet Scotilebit Aram Holot Kornis Sagareo Politica Saramet Serta Șorisot Tribunalis Mirgamot Anil Gadet Scotileba Sacasta. Iho Tuara Șesadzlebeli რომ მაგალითად საქართველოს ხელისუფლებას თქვენს დელეგაციას ამ პუტინთან ერთად ამ ასე ვთქვათ დაგეგმილ ღონისძიებაზე უარი ეთქვა ზუსტად
იმ პირობით და იმ მიზეზით, რა მიზეზით წესით სტრატეგიული თანამშრომლობის ჩარჩოში, რომელიც თქვენ გააფორმეს ჩინეთთან, წესით უნდა იყოს. Ეს არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, სუვერენიტეტი და ის, რომ მაგალითად პუტინი გამოცხადებულია საერთაშორისო ტრიბუნალის მიერ დამნაშავედ. Შესაძლებელი იყო თუ არა ეს თქვენი პოზიცია, როგორც ვიცე-პრემიერის პოზიცია, წარგედგინათ ჩინეთის მხარისთვის და ეს, რა ვიცი, უნდა მიიღოთ წესით ჩვენ სტრატეგიული თანამშრომლობა გავაფორმეთ, სხვა შორის თქვენც მონაწილეობდით საქართველოს პრემიერ-მინისტრმა, რომელიც ჩვენ არ ვიცოდით, სხვა შორის პარლამენტში აქ წარმოდგენილი არც უმრავლესობის წარმომადგენელმა იცოდნენ და არც დაბატონმა დავითმა ალბათ. Ახ, ოფიციალური დოკუმენტია, რომელიც აგერმა ხელში პროტოკოლი თქვენ იცრუეთ, ვილაიდან ფორუმში ელჩების მონაწილეობა არ ნიშნავს სახელმწიფოების მონაწილეობას. Ах არის მთავრობის მონაწილეობის ნუსხა, სადაც შრი-ლანკა და ლაოსი და კამბოჯაა და ერთადერთი ქვეყანა არის უნგრეთი. Თქვენ ალბათ გეცოდინებათ, რომ გუშინ დაიწყო პროცედურა უნგრეთისათვის ევროკავშირში ხმის შეჩერების თაობაზე, რომელიც მიმართულია აი ამ ორბანის პრორუსული პოლიტიკის შესაზღუდად. ისე როგორც ევროკავშირში უკვე გაისმის ხმები საერთოდ უნგრეთის ევროკავშირიდან ასე თქვა გაშვების შესახებ. Და უნგრეთზე უკეთესი ასე მეგობარი თუ არა ყავთ ევროპაში, სამარცხვინოა ერთადან და დააკვირდით როგორი პოლიტიკა აქვს უკრაინის მიმართ, ევროკავშირის მიმართ და რუსეთის მიმართ ორბანს. Ასე რომ თქვენი ინფორმაცია რომ 150 ქვეყანა მონაწილეობდა არის სიცრუე. ოპოზიცია ცდილობს ისევ და ისევ წარმოადგინოს რომ აიცილოს პირველ რიგში თავისი პასუხისგებლობა ოკუპაციასთან დაკავშირებით, რომელიც არასოდეს არცერთ ხელისუფლების წარმომადგენელს არ უთქვამს რომ ეს არის საქართველოსგან გამოწვეული და ეს არ არის პირდაპირი პასუხისგებლობა ოკუპანტის და ოკუპანტზე ჩვენ ძალიან მკაფიოდ ვისაუბრია ყოველთვის ყველა ფორმატში მეც ჩემ განცხადებებში. რაც შეეხება თავიდან აცილებას მონაწილეობაში, ფორუმში მონაწილეობის მონაწილეობაზე, რაზეც იყო ქალბატონ ხატიას კითხვა, დასუსტება თუ დამაზუსტებელი კითხვა, მე ამაზე მე მგონი გაგეცით პასუხი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს იყო იმ ურთიერთობიდან გამომდინარე შეუძლებელი, რაც ჩვენ ჩინეთთან გვაქვს დღევანდელი დინამიკის პირობებში და ჩინეთის მხრიდან იყო მოწვევა და ჩვენ დავესწარეთ ჩინეთის მოწვევის შედეგად ფორუმს, რომლის ინიციატორიც არის პრეზიდენტი სი ძინპინი და ჩვენ არანაირად ამ შემთხვევაში არანაირ რევერანსი არ ქონია ოკუპანტის მიმართ, ეს პირიქით არის და ერთმანეთში ამის არევა, მე ვფიქრობ, რომ ასევე მცდელობა საზოგადოების შეცდომაში შეყვანის. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილი სტრატეგია აღმაშენებლის თავმჯდომარესთან გიორგი ვაშაძესთან და პარტიების ლიდერებთან ერთად რეგიონებში შეხვედრებს მართავენ. დღეს ისინი ქვემო ქართლის ორგანიზაციის წევრებს შეხვდნენ. მათი თქმით, შეხვედრის მთავარ საკითხებს კანდიდატის სტატუსის შემდგომი ნაბიჯები და 2024 წლიდან კოალიციურ მმართველობაზე გადასვლა წარმოადგენს. პარტიის ლიდერებს ხვალ შეხვედრა იმერეთში აქვთ დაგეგმილი. ცხადია, შემაჯამებელ შეხვედრებზე მე პირველ რიგში მინდა ნაციონალური მოძრაობის თითოეულ წევრს, თითოეულ ლიდერს გადაუხადო მადლობა იმ ბრძოლისთვის და თავდადებისთვის, რასაც საკუთარი ქვეყნისთვის, საკუთარი ხალხისთვის აკეთებენ, მათ შორის სხვადასხვა მუნიციპალიტეტში, სხვადასხვა საკრებულოებში, ადგილებზე მოსახლეობის ინტერესების დასაცავად, რიგ შემთხვევაში მათ შორის ქვემო ქართლის წარმომადგენლობას ფიზიკურადაც უწევს დაპირისპირება, როცა კორუფციას ებრძვიან, როცა ხალხის ინტერესებისთვის იბრძვიან და შესაბამისად უმნიშვნელოვანესია, რომ მოემზადოთ 2024 წლისთვის, რომელიც იქნება ქართველი ხალხის გამარჯვების წელიწადი აუცილებლად. ქართველი ხალხის მიერ მოპოვებული გამარჯვებით საქართველოს ევროკავშირის კანდიდატი ქვეყანაა, მაგრამ მთავარი ამოცანა ახლა არის რეფორმების სწრაფი განვითარება და რაც მთავარია დაჩქარებული წესით გაწევრიანება ევროკავშირში. სწორედ ამისთვის ჭირდება არჩევნებში გამარჯვება. ქართულოცნების გზა არის გრძელი გზა, რომელიც დამთავრდება არაფრით. ჩვენი გზა არის სწრაფი გაწევრიანების გზა, რომელიც დამთავრდება საკითხთ ყველა ჩვენი მოქალაქისთვის. აი ამაზე გვექნება საუბარი, როგორ ვაპირებთ იმ კოალიციურ მართლობაზე გადასვლას 2024 წლიდან, რომელიც დააჩქარებს საქართველოსთვის ევროპული სიკეთეების მოტანას, სადაც ყველა ადამიანისთვის შეიქმნება სამუშაო ადგილები, იქ გვექნება კარგი განათლება, გვექნება კარგი სოციალური დაცვა და ვიქნებით ევროპული ტიპის ძლავრი, ძლიერი სახელმწიფო რეგიონში. –
Eurocavșirma შესაძლოა უნგრეთს ხმის უფლება ჩამოართვას. Financial Times წერს, რომ უკრაინისთვის 50 მილიარდი ევროს დახმარების დასამტკიცებლად ევროკავშირის წევრმა ქვეყნებმა უნგრეთს შესაძლოა ხმის უფლება ჩამოართვან, რომელიც 14-15 დეკემბრის სამიტის დროს უნგრეთის პრემიერმა ვიქტორ ორბანმა დაბულყა. Სტატიაში ნათქვამია, რომ ზოგიერთი ოფიციალური პირი განიხილავს, რომ კანონის უზენაესობის დარღვევისთვის გამოიყენონ 2007 წლის ევროკავშირის ხელშეკრულების მეშვიდე მუხლით გათვალისწინებული დებულებები, რამაც შეიძლება შეაჩეროს ხმის ვეტოს უფლება. Სტატიაში ნათქვამია, რომ ბევრი ქვეყანა ღელავს ამ მუხლის გამოყენებაზე, რაც ევროკავშირის ყველაზე დიდი იარაღია წევრი სახელმწიფოს წინააღმდეგ. Ოფიციალური პირების თქმით, პრიორიტეტი ორბანის დარწმუნებაა, რომ არ დაბლოკოს დახმარების საკითხი, თუმცა თუ ორბანის გადარწმუნება ვერ მოხერხდა, ევროკავშირის 26 წევრ სახელმწიფოს შეუძლია მიაღწიოს შეთანხმებას უკრაინის დახმარების შესახებ, თითოეულს მხრიდან ინდივიდუალურად. Მედია წერს, რომ ამას დიდი დრო დასჭირდება და საკითხის მოკლევადიანი გადაწყვეტა იქნება. Procuratura დიდი ოდენობით თანხის თაღლითურად დაუფლების ფაქტზე სამი პირი დააკავა. Უცხების ინფორმაციით, დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებმა ერთ-ერთი კერძო კომპანიის დირექტორი დაარწმუნეს თითქოს შემოსავლების სამსახურთან საგადასახადო შეთანხმების გაფორმებაში დახმარება შეძლებდნენ. Ამ გზით კი კომპანიას სახელმწიფო ბიუჯეტში გადასახდელად დარიცხული 2 მილიონი ლარიდან 900,000 ლარამდე შეუმცირდებოდა და კომპანიის უძრავ ქონებაზე არსებული საგადასახადო გირავნობა ყადაღა გაუქმდებოდა. Ბრალდებულებმა კომპანიის დირექტორს თითქოს და შემოსავლების სამსახურის ჩინოსნებისთვის ქრთამის სახით გადასაცემად 200,000 ლარი მოსთხოვეს, საიდანაც ერთ-ერთი დაკავებული საბანკო ანგარიშზე მოთხოვნილი თანხის ნაწილი 32,000 ლარი ჩაარიცხინეს. Პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე ბრალდებულებს სასამართლომ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა უკვე შეუფარდა. მათ 6-დან 9 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. გენერალური პროკურატურის კორუფციულ დანაშაულს და სისხლის სამართლებრივი დევნის სამართველოს მიერ ჩატარებული გამოძიება დადგინდა, რომ დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებმა დაარწმუნეს ერთ-ერთი კერძო კომპანიის დირექტორი თითქოს და შემოსავლების სამსახურთან საგადასახადო შეთანხმების გაფორმებაში დახმარება შეძლებდნენ, რითაც კომპანია სახელმწიფო ბიუჯეტში გადასახდელად დარიცხული 2 მილიონი ლარიდან 900,000 ლარამდე შეუმცირდებოდა და კომპანიის უძრავ ქონებაზე არსებული საგადასახადო გირავნობა ყადაღა გაუქმდებოდა. Ბრალდებულებმა კომპანიის დირექტორს აღნიშნულის მოსაგვარებლად თითქოს და შემოსავლების სამსახურის მაღალჩინოსნებისთვის ქრთამის სახით გადასაცემად 200,000 ლარი მოსთხოვეს, საიდანაც ერთ-ერთი დაკავებული საბანკო ანგარიშზე მოთხოვნილი თანხის ნაწილი 32,000 ლარი ჩაარიცხინეს. Დაკავებულებს ბრალდება წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ დიდი ოდენობით თანხის თაღლითურად დაუფლების მცდელობის ფაქტზე წარედგინათ, რაც სასჯელის სახით და ზომად 6-დან 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე ბრალდებულებს სასამართლომ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა უკვე შეუფარდა. Სისხლის სამართლის საქმეზე გამოძიება გრძელდება. Cina sa ახალწლო წიწვოვანი ხემცენარეების მოპოვებაზე, ტრანსპორტირებასა და რეალიზაციაზე კონტროლი მკაცრდება. Ეროვნული სატყეო სააგენტოს ინფორმაციით, წიწვოვანების უკანონოდ მოპოვებაზე, ტრანსპორტირებასა და რეალიზაციის წესის დარღვევაზე ჯარიმა პირველ ჯერზე 2000 ლარამდე, ხოლო გამეორების შემთხვევაში 5000 ლარის ოდენობით განისაზღვრება, რასაც ემატება გარემოსთვის მიყენებული ზიანის თანხის ოდენობა. Თუ ზიანის ოდენობა 1000 ლარს აჭარბებს, პირის მიმართ სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა დგება. Წიწვოვანი ხემცენარეების კანონიერად მოპოვება და იმპორტირება შესაძლებელია სანერგიებში, პლანტაციებსა და საკარმიდა მონაკვეთებში. კანონიერად მოპოვებული ხემცენარეების რეალიზაციის შემთხვევაში რეალიზატორმა უნდა წარმოადგინოს ხემცენარის კანონიერად ფლობის დამადასტურებელი სათანადო დოკუმენტი. Თუ წიწვოვანი მცენარე მოპოვებულია კერძო საკუთრებაში, არსებულ მიწის ნაკვეთზე ან ხელოვნურად გაშენებულ სანერგეში, მცენარეების ტრანსპორტირებისთვის სავალდებულოა მათი ადგილწარმოშობის ცნობა, რომელსაც ადგილობრივი მუნიციპალიტეტის მერია გასცემს. Ჩვენ კამპანიას წიწოვანი მცენარეების უკანონო სარგებლობის აღკვეთის მიზნით საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები შემოვერთდნენ. ეროვნული სატყეო სააგენტოსა და გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის შესაბამისი სამსახურები წინა საახალწლოდ კონტროლს 24 საათიან რეჟიმში განახორციელებენ. კანონდამღვევების მიმართ კატარდება კანონით გათვალისწინებული სანქციები.
Წერალი ბორის აკუნინი რუსეთის ტერორისტებისა და ექსტრემისტების სიაში შეიყვანეს. Ამის შესახებ ინფორმაცია ერთდროულად გაავრცელეს რუსულმა საინფორმაციო სააგენტოებმა. Ფაქტობრივად ამ სიას ეწოდება იმ ორგანიზაციებისა და პირების სია, რომლებთან დაკავშირებითაც არის ინფორმაცია მათი ექსტრემისტულ აქტივობებში ან ტერორიზმში მონაწილეობის შესახებ. Მასში შედიან ისინი, ვის მიმართაც აღიძრა საქმე რუსეთის ფედერაციის სისხლის სამართლის კოდექსის ექსტრემისტული მუხლებით. Ჯერჯერობით არ არსებობს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ აკუნინის იგივე გრიგორი ჩხარტიშვილის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე აღძრული. Როსფინ მონიტორინგმა, რომელმაც ჩხარტიშვილი ტერორისტებისა და ექსტრემისტების სიაში შეიყვანა, მის სახელთან ვარსკვლავის აღნიშვნა გააკეთა, რაც მიუთითებს იმაზე, რომ საქმე ტერორიზმის შესახებ მუხლით აღიძრა. Აღნიშნავს მედიაზონა, რომელიც უცხოური აგენტების რეესტრშია. Გასულ კვირას გამომცემლობა ACT-მ გადაწყვიტა შეაჩეროს აკონინისა და წერლის დიმიტრი ბიკოვის, რომელიც ასევე უცხოური აგენტების რეესტრშია, წიგნების გავრცელება. Ამას წინ უძღოდა სიუჟეტი პრანკერებთან ლექსუსთან და ვოვანთან, რომლებთან საუბარში აკუნინმა გამოთქვა მზადყოფნა უკრაინის მხარდასაჭერად. Ვფიქრობ, რომ ყველა სხვა რუსული კულტურის მოღვაწე, რომელიც ეწინააღმდეგება პუტინის დიქტატურას, სიამოვნებით დაგეხმარებად და მონაწილეობას მიიღებს, განაცხადა აკუნინმა. მწერალმა რუსეთი 2014 წელს დატოვა ყირიმის ანექსიის და დონბასში საომარი მოქმედებების დაწყების შემდეგ. მწერალი შინაგან საქმეთა სამინისტროს ფედერალურ ძებნილ სიაში ჯერ არ არის დამატებული, განმარტავს მედიაზონა.